მოგესალმებით, მე ვარ ლესონუ ქოსქომის ადმინისტრატორი და მე ამ ვიდეოში განახებთ თუ როგორ დარეგისტრირდეთ გამეზარ.com-ზე. შევიდეთ საიტზე, დაველოდოთ სანამ ჩაიტვირთება. მივცეთ რეგისტრაციონ. აქ გამოგიგდებთ ასეთ პანჯარას. თქვენ დავიწყოთ დარეგისტრირება. პირველ გრაფაში წერთ თქვენს იმეილს. ამ შემთხვევაში ჩემსაც ჩავწერ. პაროლში წერთ პაროლს. აქ გაიმეორებთ პაროლს, აქ მიუთითებთ სქესს, აქ დაბადების თარიღს არ აქვს მნიშვნელობა. აქ ენას აირჩევთ, აქ აირჩევთ ქვეყანას. აქ ნიკს ჩაწერთ. უკაცრავად სმაილი რო აღარ უნდოდა. აქ აირჩევთ თქვენ საიდუმლო კითხვას და ჩაწერთ პასუხს. აქ კი შევიყვანოთ ეხლა ეს დამცავი კოდი და მივცეთ OK. აქ მივცეთ OK. და აქ დაგიწერათ, რომ თქვენ წარმატებით იყავით დარეგისტრირებული გილოცავთ მობრძანებას გამეზერში. რეგისტრაცია წარმატებით გაიარა, ეხლა შევიდეთ. აქ ვწერთ რეგისტრაციაში რა იმეილიც მიუთითეთ და აქ კიდე პაროლს. აი როგორც ხედავთ, შევედი. სულ ეს იყო. თუ რამე ვერ გაიგეთ, შემობრძანდით საიტზე და დაწერეთ კომენტარების სახით. კარგად ბრძანდებოდეთ.